საღამო მშვიდობის მეგობრებო, მოკლედ ამ ვიდეოში ერთ ძალიან საინტერესო საკითხზე მინდა გესაუბროთ და თუ ეს მიმართულება გაინტერესებთ, უბრალოდ ორი წუთი მომისმინეთ და თუ ჩათვლით რომ არ ღირს ამ ვიდეოში დროის დახარჯვა გამორთეთ, მორჩით ყურებას, აი ხა გეტყვით მოკლედ რაზეც მინდა რომ ვისაუბრო. ესე იგი, დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, იქ სადაც ახლა ვართ დღეს, მაგალითად NFT მიმართულება თითქოს ცოტა მოექცა ჩრდილში, ხო? ანუ რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? გამოიწვია იმან, რომ ბიტკოინი მაგალითად 3-ით ვევარდებოდა და ბოლოს უკვე ყველამ დავკარგეთ ინტერესი ბიტკოინის და კრიპტოვალუტის მიმართ, იმდენად დავკარგეთ, რომ უკვე აღარც ვაქცევდით ყურადღებას. სამაგიეროდ NFT იყო პიკში და აი ამ ყველაფერმა მიგვიყანა იქამდე, რომ ბიტკოინი უცებ გამოცოცხლდა და კრიპტოვალუტა ზოგადად გამოცოცხლდა, ხო? შესაბამისად, ადამიანებმა, ვინც საკმაოდ სუყე ინვესტიციები ჩადეს NFT-ში, ვთქვათ, მიიღეს მოგება, არ მიიღეს მოგება, არა აქვს მნიშვნელობა, ყველა მათგანი, ნუ ბევრი ყოველ შემთხვევაში, ცდილობს ამ ეტაპზე, რომ საკუთარი NFT პროექტები გაყიდოს ან მოგებით, თუ მოგებით ვერ გაყიდის, ვთქვათ, წაგებით მაინც გაყიდოს, რომ რამენაირად ის თანხები, რაც აქვს ჩადებული NFT-ში, გადმოიტანოს კრიპტოვალუტაში და აქედან უკვე გაყვეს იმ ტრენდს, რაც ამ ეტაპზე ჩანს, რომ მაგალითად ბიტკოინი გამოცოცხლდა და ბიტკოინს მიყვება კრიპტოვალუტა. რა ხდება და რას ვაკეთებთ ამ ეტაპზე ჩვენ, ხო? ანუ მე პირადად მაგალითად როცა ბიტკოინი 33000 დოლარზე ჩამოვარდა და ვიწყე ფიუჩერსზე პოზიციების მოგროვება. მაგალითად სენდბოქსი როცა ჩამოვიდა 2.5 დოლარზე და ახლობით 3 დოლარზე კონდა სენდბოქსი შეძენილი და მოახერხე იმდენი რომ 2.8 დოლარამდე ჩამოვიყვანე ჩემი შესყიდვის ფასი, მაგრამ იმდენად დიდი შიში სუფევდა ბაზარზე, რომ მეც ამიყოლია ამ ყველაფერმა, მეც გადმომედო ეს ეიფორია, რომ ბიტკოინი შეიძლება 20000 დოლარზე ჩამოვარდეს და ეს არც ახლა არის გამორიცხული, მაგრამ ხვდებით რაღაცნაირად აი ამ ეიფორიაში მოვეკეცი მეც და ის პოზიცია მაგალითად სენდბოქსის, კონკრეტულად სენდბოქსი ავიღოთ. Sandbox-ის ეს პოზიცია ვერ შევინარჩუნა უბრალოდ იმიტომ რომ შემეშინდა, რომ ვთქვათ, ბიტკოინი თუ ჩამოვარდება, ჩემი 2000 თუ 2500 წელი Sandbox-ი ძალიან მოკლედ tell futures-ის ბალანს დამაკარგინებდა. ამიტომაც გავმაზე ის შანსი, რომ დღეს უკვე Sandbox-ი არის 4.8 დოლარზე, 4.8-ზეც იყო ასული. მოკლედ futures-ი გამექცა, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ჯერ კიდე არ არის დაგვიანებული. რა შეეხება spots, spot-ი ყოველთვის უფრო მნიშვნელოვანი და საინტერესო უნდა იყოს ესეთ spot-ზე. ის თანხები რაც მქონდა და პლუს რაღაც თანხები რაც ვთქვათ იანვარში დავამატე, ის თანხები უკვე საკმაოდ კარგად წამოიზარდა და გეგმა რომელსაც მიყვები და რომელსაც ხა ცოტა ხანში მოგახსენებთ, არის ის რომ მაგალითად რაღაც პერიოდულობით რაღაც თანხები უნდა შევიტან, მაგრამ მანამდე აი არ ვიცი რა შეიძლება მოხდეს ამ ეტაპზე ბაზარზე, შეიძლება ისევ რაღაც shift ქნას ბაზარმა და ისევ ყურადღება ბიტკოინიდან გადავიდეს NFT-ზე. არ ვიცი ეს ყველაფერი არ მაინტერესებს, მაგრამ თუ საუბრობთ კრიპტოვალუტაზე და პლუს ამას NFT-ზე, გეტყვით იმას, რომ მე უბრალოდ ვენდობი ბიტკოინს, ვენდობი კრიპტოვალუტას ზოგადად, ვენდობი ethereum-ს, ვენდობი ADA-ს, Solana-ს და განსაკუთრებით gaming coin-ებს და თუ ხვალ მაგალითად ბიტკოინი შეიძლება ჩამოვარდეს 30000 დოლარზე. აი ჩემი გეგმის მიხედვით, მაგალითად თუ ვაპირებ 200 დოლარით გავაკეთო შესყიდვა, ხვალ აუცილებლად გავაკეთებ თქვა 200 დოლარიან შესყიდვას, თუ ბიტკოინი ჩამოვარდება 30000 დოლარზე, ხო? თუ კიდე უფრო ქვემო ჩამოვარდება, მაგალითად 25000 დოლარზე, ამ შემთხვევაში ორმაგად მეტ თანხას შევიტან. ანუ ეს ჩემთვის შანსია, ხვდებით, ჩემთვის და თქვენთვისაც არის შანსი, თუ ესეთი რაღაც საერთოდ მოხდა. ყოველ შემთხვევაში მარტო იმას არ დავველოდები, რომ ბიტკოინი 20000 დოლარზე ჩამოვარდეს, ან 15000 დოლარზე და მე ერთიანი პოზიციით ვთქვათ, დავველოდო ბიტკოინის გაზრდას. ეს არის არასწორი მიდგომა. შეიძლება არც არასდროს ჩამოვარდეს და შეიძლება საერთოდ ის შანსიც დაკარგოთ, ვთქვათ, ბიტკოინი 30000-ზე რო ჩამოვიდეს და აი აქ არიყიდოთ, შეიძლება ის შანსიც გაუშვათ ხელიდან, ხვდებით? ანუ არავინ არ იცის
საწავო ბიტკოინი, რაც არა პროფესორები იყვნენ, არა ვინ კონკრეტულად არ გეტყვით, საწავო ბიტკოინი, არ გეტყვით კი არა, ვერ გეტყვით, რაც არ უნდა ინსაიდერულ ინფორმაციას ფლობდნენ ტიპები, რაც არ უნდა ძალიან მაგარი ტრეიდერები იყვნენ, უბრალოდ ვერ გეტყვიან ხალხო იმას, საწავო ბიტკოინი. ყველა ცდილობს გამოიცნოს, მაგრამ როგორც ხედავთ, არავინ არ იცის. საწავო ბიტკოინი. ერთადერთი, ანუ ერთადერთი კატეგორია ადამიანების, ვინც არიან მოგებაში ყოველთვის არიან ის ადამიანები, ვისაც ჯერა ზოგადად კრიპტოვალუტის. თქვენ ხომ ჯერათ, მეც მჯერა. გამომდინარე იქიდან, რომ ჯერა რა უნდა გავაკეთო, ხო, რა არის სწორი რომ გავაკეთო. ანუ ნებისმიერ ვარდნაზე, ნებისმიერ რაღაც კატასტროფულ დავარდნაზე, მე როგორც ვთქვათ ინვესტორს, მევალება ის, რომ თუ მე მჯერა ამ ყველაფრის და თუ მე მჯერა ამ ინსტიტუტის, უბრალოდ კონდეს რაღაცა გეგმა, რომლის მიხედვითაც ყოველ ვარდნაზე გავაკეთებ რაღაცა შესყიდვას. როდესაც ბაზარი დაიწყებს გაზრდას, შემდეგ ფეხი ფეხზე გადავიდო და დავტკვე ჩემი ინვესტიციებით, ხო? მოკლედ, ეს არის გეგმა, ვთქვათ 20000-ზე თუ ჩამოვარდა ბიტკოინი, აუცილებლად ვიყიდი 5 მაგიოდენობის ბიტკოინს, როგორც გითხარით, $200 არის ის, ვთქვათ თანხა, რასაც ფიქრობ, ნუ ეს სიტყვაზე რო ვთქვათ $200 ფიქრობ. აი მაგალითად ხვალ ჩავდო ბიტკოინში. თუ ჩამოვარდა $30,000-ზე ჩავდებ ვთქვათ $400, ხო? თუ ჩამოვარდა $20,000-ზე ჩავდებ $1,000. აი ეს არის სტრატეგია, რასაც ვცდილობ რომ მიიყვა. თუ მოხდა ისე რომ ბიტკოინი არ დავარდა და პირიქით დარჩა იქ სადაც არის. ამ შემთხვევაში თუ ჩემი გეგმა არის რომ ხვალ ვიყიდო $200-ის ბიტკოინი, ამ ფასადაც ვიყიდი ბიტკოინს. თუ ხვალ ისე მოხდა რომ ბიტკოინის ფასი გაიზარდა, ვთქვათ $50,000-მდე და ჩემ გეგმაში შედის რომ ხვალ ბიტკოინი უნდა ვიყიდო, აუცილებლად ისევ $200-ის ბიტკოინს ვიყიდი. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც წეღანაც თქვი, არის ის რომ თუ ბაზარი განიცდის ვარდნას, ეს უნდა გვიხაროდეს. გვიხაროდეს უბრალოდ იმიტომ რომ ეს არის შესაძლებლობა ჩვენთვის, რომ იმაში რისიც გჯერა, ჩავდოთ ფული და ერთ დღესაც უბრალოდ მივიღოთ ის მოგება, რასაც ამდენი ხანი ველოდებით, ხო? შემდეგ მართლა შეგვიძლია ფეხი ფეხზე გადავიდოთ და დავტკბეთ იმ ინვესტიციებით, რაც გავაკეთეთ მაშინ, როცა ყველაზე მეტად გვეშინა და ბაზარზე არსებული სიტუაციის. მოკლედ, აი ეს არის რაც მინდა, რომ ეს იყო უბრალოდ რაც მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის. აი აქედან უკვე კონკრეტულ კრიპტოვალუტებზე გადავალ და თუ თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია უკვე მოისმინეთ, შეგიძლიათ აქ გაწყვიტოთ ყურება, მაგრამ ბევრს არაფერს მოუყვები, უბრალოდ რაღაც კოინებზე მინდა ვისაუბრო, რამდენიმე კოინზე. მოკლედ, ჩემ წინა ვიდეოს გადავხედე, სამი თვის წინ დადებულ ვიდეოს. უბრალოდ მაინტერესებდა რა სიტუაცია იყო იმ მომენტში ბაზარზე და აი მოდი გაჩვენებთ ახლა ამ ყველაფერს. ესე იგი, ეს არის სამი თვის წინ დადებული ვიდეო. Axie Infinity-ის ფასი, როგორც ხედავთ, იყო $150. Decentraland-ის ფასი იყო $1.24. Engine-ის ფასი იყო $2.19. Sandbox-ის $1.06. Vax-ის ფასი იყო $0.35. და Vax-ი ხაც იგივე ღირს, თუ არ მეშლება. და Gala-ს ფასი აქ არ წერია, მაგრამ გამოვითვალე და დაახლოებით $0.08-ზე იქნებოდა. დავარაუდოთ, თუ არ მეშლება. მოკლედ, კაპიტალიზაციის მიხედვით დაახლოებით 600 მილიონზე იყო Gala-ს კაპიტალიზაცია. ანუ ამ ვიდეოს ხა რო უყურებ, უბრალოდ დაახლოებით წარმოიდგინა მინდა შემიქმნას რა შეიძლება იყოს ის მომდევნო კოინები, რომლებმაც შეიძლება იგივე გაიმეორონ, რაც თქვათ გაიმეორა Sandbox, რაც გააკეთა Sandbox-მა, რაც გააკეთა Decentraland-მა, რაც გააკეთა Gala. Ну, არის პერსპექტიული პროექტები, რა თქმა უნდა, მაგრამ გულცხრელად რო გითხრათ, ჩემი ძირითადი პოზიციები ამ ეტაპზე არის Sandbox-ი, Decentraland-ი და Gala. Ну, მოვეშვი ყველა სხვა საინტერესო მონეტის მოძიებას არ მოვეშვი პრინციპში, მაგრამ ანუ ყველაფერში ინვესტიციის ჩადებას მოვეშვი. Ну, ამ ეტაპზე ძირითადად ვარ სამ მონეტაზე კონცენტრირებული: Mana, Sandy და Gala. გამომდინარე იქიდან, რომ Sandbox-ი გონია, რომ იქნება აი გამორჩეული პროექტი, რაც კი ანუ უკვე ძალიან გამორჩეული პროექტია, ხვდებით? აი წარმოიდგინეთ NFT ნამუშევრები, რაც კი გამოდის. თუ მათ უნდათ რომ რაღაცას მიაღწიონ და რამენაირად მომხმარებლის თვალში კარგად გამოიყურებოდნენ,
თავის როუდმეპში წერენ რომ თქვა შეიძლება სენდბოქსის მიწას ან შეიძლება world მოკლედ კიდე ერთი NFT პროექტია რომლის მიწაც ძალიან პოპულარულია მოკლედ აი ეს მიწები რაც სენდბოქს აქვს და რაც გამოარჩევს ამ პროექტს და ის თამაში რასაც ისინი გვთავაზობენ თვლი რომ ჯერ კიდე ძალიან საწყის ეტაპზე აი ჩემთვის მაგალითად არ მიიღოთ როგორც ფინანსური რჩევა უბრალოდ ჩემთვის სენდბოქსი ძალიან ჩვეულებრივად არის მონეტა რომელიც შეიძლება უბრალოდ გაათმაგდეს აქედან და 40-50 დოლარის ფარგლებში ნახოთ ცოტა ხანში აი იმ პიკს როცა მივახცევ როცა ბიტკოინი რაღაც საოცრებას გააკეთებს თვლი რომ სენდბოქსი აუცილებლად შემოგთავაზებს ძალიან დიდ სიურპრიზს და ყოველ შემთხვევაში 10 ჯერ გაზრდა არ ვიცი ხა შეიძლება ზედმეტად ოპტიმისტურად გამომდის საუბარი მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ესე მგონია რაც შეეხება გალას გალაზეც ანალოგიური შეხედულება მაქვს გალაც მგონია რომ შეიძლება აქედან კიდე 10 ჯერ გაიზარდოს გაჩნია საწაო ბიტკოინი მაგრამ უბრალოდ დავალოთ ეს ჩემი პროგნოზია და ძალიან გთხოვთ რომ არ გაითვალისწინოთ და არ მიიღოთ ისე როგორც რაღაც აუცილებლად ესე არ მოხდება ანუ შეიძლება კიდე უფრო მეტად გაიზარდოს კაცმა არ იცის ხო შეიძლება არც გაიზარდოს მაგრამ ესე მგონია გიზიარებთ ჩემ მოსაზრებას არის კიდე ესეთი კოინები მაგალითად ანუ აქსის ყურადღებას არ ვაქცევ იმიტომ რომ აქსი 150 დოლარზე იყო როგორც გითხარით ну акси რომ მაგალითად ისე დაუბრუნდეს იმ ფას სადაც იყო 150 დოლარი რო გახდეს შესაძლებელია მაგრამ მე ვთვლი რომ ну არ ვიცი აქსის კარგად არ ვიცნობ ამიტომ უბრალოდ არ ვსაუბრობ აქსიზე ვიცოდი მანამ სანამ სენდბოქსი და დეცენტრალენდი გამოვიდოდნენ ბაზარზე ასე ვთქვათ საკუთარ თამაშს გამოუშვებდნენ და ყველასთვის ძალიან ის ხელმისაწვდომი გახდებოდა ვიცოდი რომ ერთადერთი თამაში იყო აქსი ინფინიტი რომელიც შეგეძლო გეთამაშა და შეგეძლო გამომგემუშავებინა თანხები მაგრამ რეალურად მე ამ პროექტთან შეხება არ მქონია და თვლი რომ უკვე იმდენად გაზრდილია რომ ამან ამ ეტაპზე საკუთარი პოტენციალი გვაჩვენა და ცოტა ხანი შეიძლება შეჩერდეს აი ენჯინი მაგალითად არის კიდე ესეთი პროექტი ბორა არის ილოვიუმ რომელიც თვლი რომ არის ერთ-ერთი გამორჩეული ულტრაზე გამიგია რომ ბევრი საუბრობს ქრომია გამიგია რომ ამაზეც ბევრი აკეთებს აქცენტს და თვლის რომ კარგი პროექტია ანუ ეხა პროექტებზე გასაუბრებით უბრალოდ ესე ზედაპირულად რაც ვიცი მაგალითად ილოვიუმ ნამდვილად ძალიან მაგარი პროექტია და მარკეტ კაპიტალიზაციას თუ დააკვირდებით 452 მილიონია ეს პროექტიც თავისუფლად შეიძლება გახუთმაგდეს რაც 2 მილიარდზე ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება ავიდეს და კიდე უფრო ზემოთაც იმიტომ რომ მართლა ძალიან დახვეწილი და გამორჩეული გრაფიკის ქონი თამაშია და ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება ამ პროექტს აი ეს Yield Guild Games ესეც რაც გამიგია უფოზე ვთქვი არა UFO gaming-ი ესეც ხშირად გამიგია სხვადასხვა YouTuber-ებისგან ეს ფანტაზმაც გამიგია რომ კარგი პროექტია Wilder World აი ამ პროექტზე მისაუბრია თქვენთან NFT ნამუშევრები აქვს ძალიან მაგარი აი მართლა ძალიან მაგარი ნამუშევრები აქვს ამათი მანქანები რომ ნახოთ უბრალოდ OpenSea-ზე შეხვიდეთ და ნახოთ რა პროექტი აქვს შეიძლება არ ვიცი ბიტკოინში ძალიან მაგარია ნახეთ კიდე არის ეს Veracity და ერთი პროექტი რომელიც მქონდა ადრე შეძენილი თქვი რომ ძალიან პერსპექტიულია არის ავაგოჩი და ნუ აღარ ჩავყვები ხა ქვემოთ ა მოდი კიდე ბარემ ვიტყვი ამაზეც ვოქსის ვოქსელის მონეტა ესეც თქვი რომ პერსპექტიულია ამათაც ძალიან კარგი თამაში აქვთ მქონდა ამ პროექტის NFT რომელიც ვიყიდე 1.24 ეთერიუმად და გავყიდე 0.9 ეთერიუმად წაგებით გავყიდე, მაგრამ უბრალოდ ძამ ჯერდებოდა ეს თანხა და ამიტომ გამოვიტანე. თან ძალიან დიდი ხანი ველოდებოდი ამ NFT-ის გაზრდას, ამიტომ ჩავთვალე რომ თავისი დრო მოჭამა და всё, გამოვიტანე ეს თანხები, მაგრამ ერთი პლუსი რაც ჰქონდა ამ პროექტს არის ის, რომ მაგალითად თუ 3 კვირა თუ 4 კვირა მეჭირა ეს პროექტი, დამირიცხა დაახლოებით 350 დოლარის ღირებულების ვოქსელის კოინები და შესაბამისად მე ის თანხა საერთოდ არ მოხსოვდა, ერთ დღესაც უბრალოდ გამახსენდა და ნუ ძალიან გამომადგა მოკლედ. პროექტი კარგია, ღირს აი ამ პროექტში ინვესტირება, ამიტომ შეგიძლიათ უბრალოდ გადახედოთ. Aurora არის კიდე ესეთი პროექტი, რომელიც Solana-ს პლატფორმაზე თუ
ხარც შეგიძლიათ გადავალოთ მათ NFT ნამუშევრებს თვალი და არის top 5-ეულში ეს ნამუშევარი, ანუ top 5-ეულში კი არა top 3-ეულშიც მე მგონი, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს ამათი NFT პროექტი, დაახლოებით 20-25 სოლანა ღირს ერთი ნამუშევარი, ხოლო შემთხვევაში ესე იყო რამდენიმე დღის წინ, დღეს შეიძლება ოდნავ შეცვლილი იყოს ეს მონაცემები, მაგრამ აი ეს აურორიც 91 მილიონზეა, ნახეთ. და ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება 5x-ი დადოს ამ პროექტს. მოკლედ, ბევრ სხვა პროექტს აღარ შევეხები, რაზეც ასე თუ ისე რაღაც წარმოდგენა მაქვს და რაც გამიგია იმ პროექტებს დავუსვი ხაზი. და მოკლედ ეს არის რა, ანუ მე ისეთი არაფერი არ მინდა რომ გაგიზიაროთ, უბრალოდ დააგვერდით ამ მონეტებს, როგორც გითხარით, რაღაცა shift გვაქვს, როცა NFT-დან უცებ დაუბრუნდით კრიპტოვალუტაზე, გამომდინარე იქიდან რომ დავინახეთ NFT-ზე გვაქვს პიკი და მეორე მხრივ ბიტკოინი არის დიპსე და გამოჩნდა რაღაც პერსპექტივა რომ წავა უფრო ზემოთ. Ну, კაცმა არ იცის რა მოხდება, შეიძლება ისევ გააგრძელოს ბიტკოინმა ვარდნა, მაგრამ რაც დღეს გვაქვს მონაცემები, რა შედეგების და სიტუაციაც არის დღეს, აი ამ ყველაფერზე ვსაუბრობდი. თუ ბიტკოინი გააგრძელებს ზრდას და NFT-ის ფასები დაიწევს, აი ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო ვიდეო უნდა ჩავწერო. ხვალ ან ზეგ დავდებ ამ ვიდეოს. ყოველ შემთხვევაში დღეს გადავიღებ და ხვალ და ზეგ დავდებ და ძალიან ბევრ რაღაცაში დაგიხმარებათ თქვენს და მეც. ჩემი გზამკვლევი იქნება ის ვიდეო, რომელსაც ცოტა ხანში გადავიღებ და შემოგთავაზებ და მე 6-თვის მერე კარგი იქნება თუ მიუბრუნდები ის იმ ვიდეოს, რომელსაც გადავიღებ და გადავამოწმებ შედეგებს. რა შედეგი მოგვიტანა თქვა ჩემმა ვიდეომ, რომელსაც ვაპირებ რომ გადავიღო დღეს ან ხვალ. მოკლედ, მადლობა ძალიან დიდი ყურადღებისთვის, დაგემშვიდობებით, ნახვამდის.